გამარჯობა. ჩემს ხელთ არის წიგნი, რომელიც არის აკინძული 1590 წელს. წიგნის ავტორია მიგელ დე სერვანტეს სააბედრა და წიგნს ქვია ლა გალატეა. საკმაოდ შელახულ მდგომარეობაშია სამწუხაროდ, მაგრამ რა ვქნათ, რაც არის ეს არის. ვცდილობ მაქსიმალურად მოვფრთხილდეთ და გადავხედოთ წარწერას. ლა გალატეა იკითხება მიგელ დე სერვანტეს სააბედრა. აგერ ჩვენი წელთაღრიცხვი 1590 წელი. ძალიან მიხარია, რომ აქვს ეს წიგნი მე.